ზესტაფონში მამუკა ასლანიკაშვილის სანაპიროზე ახალი ინფრასტრუქტურული პროექტის მოწყობა სრულდება. საგზაო ინფრასტრუქტურისა და სკვერის მოწყობის სამუშაოები რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ზურაბ ალავიძემ იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის წარმომადგენლებთან და მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად დაათვალიერა. ახალი პროექტის მიხედვით მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტოსაგზაო მარეგულირებელი წრე, გამყოფი ზოლი და სკვერი მოეწყობა. Პროექტი ცენტრალურ უბანში პირველად ხორციელდება, რომლის დასრულების შემდეგ უსაფრთხო გახდება მოძრაობა როგორც ავტოტრანსპორტისათვის, ასევე ქვეითად მოსიარულეთათვის. ქალაქის ცენტრალურ ნაწილს კი პროექტის დასრულების შემდეგ კიდევ ერთი ახალი რეკრეაციული ზონა შეემატება. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება და მისი ღირებულება 199.761 ლარია. ბოლო პერიოდის განმავლობაში 2 სრულიად ახალი დასასვენებელი სივრცე მოეწყო მუნიციპალიტეტში. Კონსტრუქცია უტარდება კვალითის დასახლებაში მელქაძის ქუჩაზე არსებულ სკვერსაც. ზამთარშიც მიმდინარეობს სოციალური ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში წელს მილიონობით ლარს ხარჯავთ ამ მიმართულებით და სწორი მონიტორინგი და დროული მონიტორინგით გეგმავთ, რომ ვადებში ჩაეტიოს ყველა პროექტი და დროულად დასრულდეს. ზესტაფონში ვიმყოფებით, ახლა მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის წინ და აქ კეთდება სატრანსპორტო კვანძი და ასევე კეთდება სკვერი. ეს სამუშაოები დასრულდება ერთ თვეში და მოსახლეობა მიიღებს უსაფრთხო გადაადგილების საშუალებას და ასევე ძალიან ლამაზ რეკრეაციულ ზონას. 10 რიცხვამდე გვაქვს ჩვენ ვადა ეს, რომ მოურჩეს სამშენებლო პროცესი რაც არის. იმის გარდა დენდროლოგიურის გარდა რაც ბალახი უნდა დაეგოს, რაც უნდა ხეები შემოვიდანოთ, რაც უნდა დავურგოთ ეს ხეები, ახლა ამ ზამთარში მაგას ვერ ვახერხებთ. უნდა გაიხაროს. ამიტომ მოვიცდით, ამინდები გამოვა.